ხანა პროტესტის 21 დღეს კიდევ უფრო მძიმე და იკვეთება ის სისტემური დანაშაული წამება არაადამიანური მოპყრობა, რომელიც ივანიშვილის ავტორიტარმა რეჟიმმა საკუთარი ხალხის წინააღმდეგ წამოიწყო და აქ ერთი მხრივ არის დანაშაულები, რომელიც სპეცრაზმა ივანიშვილის ჩაიდინა, ისევე როგორც მათივე ზონდერებმა, მათ შორის მოსამართლეები, რომლებიც ამ პროცესში არიან ჩართულები, იმისთვის რომ კიდევ უფრო მეტი რეპრესია მოხდეს ამ ადამიანების და პოლიციელები, რომლებიც ყალბჩვენებას აძლევენ და მე დღეს ვუსმენდი ეკაგი გაურს, რომელიც კითხულობდა ციას ამ ყალბჩვენების მიცემი პოლიციელების. ამიტომ როდესაც ჩვენ საუბრობდით იმაზე, რომ სასამართლოს კლანი, მათ შორის მე შეგახსენებთ 9 ევროპული რეკომენდაციიდან მე-5 რეკომენდაცია იყო უსაფრთხოების სექტორის საპარლამენტო კონტროლის გაძლიერება ევროკავშირისა და ამიტომ იყო საჭირო, როდესაც არსებობს ჭარბი ძალის კონცენტრაცია ბალოვან უწყებებში და ამაზე არ ხდება დემოკრატიული კონტროლი და რა კონტროლზე ლაპარაკობთ, ივანიშვილის კონტროლის ქვეშაა ყველაფერი, ეს არის ხალხის წინააღმდეგ გამოყენებული იარაღის ფორმა და რა დემოკრატიულ რეჟიმებს არ ახასიათებს და ამიტომ უკვე ჩამოყალიბებული ავტორიტარული რეჟიმის სახე არის, უმძიმესი არის ადამიანურადაც და სამართლებრივადაც მთელი ის ისტორიები, რომელსაც ჩვენ ვისმენდით დაწყებული დაკავებიდან, მათი წამებისა და არადამიანური მოპყრობის ფაქტებიდან და მათ შორის სასამართლო პროცესებიდან, საიდანაც ამ ადამიანებს ხშირ შემთხვევაში ჯანმრთელობა შერყეულ და თუ მდგომარეობაში უკვე სასამართლო ჯარიმით ან აბრუნებდა იზოლატორში და ან უშვებდა ადმინისტრაციული ჯარიმით და ეს კიდევ ერთხელ აჩვენებს იმას, რომ ეს ყველა ფაქტი, რა თქმა უნდა მოხდეს წამების საერთაშორისო სასამართლოში და ამას სჭირდება უკვე შემდგომი გაგრძელება, რაზეც ჩვენც მუშაობთ პოლიტიკური პარტიები, ისევე როგორც სამოქალაქო სექტორი და ამით კიდევ უფრო მეტად შევძლებთ არამხოლოდ შეფასებას, რომ ამას წამების ფაქტი აქვს, არამედ მათ შორის სამართლებრივ რეაგირების მიღწევას დასავლეთისგან. დიახ, ერთი კითხვა მექნება თქვენთან, ჩვენ ნახეთ რა იყო პრეზიდენტ ზურაბიშვილის გზავნილები ევროპარლამენტის მიმართ, ასევე მათი პირველი რეაქციები, ნახეთ მეცოლას მიმართვა და მოწოდება ევროკავშირისადმი, რომ უნდა გადაიდგას ქმედითი ნაბიჯები. ზურაბიშვილი საუბრობდა იმის შესახებ, რომ ქართველები არ აპირებენ, რომ შეეგუონ ამ რუსიფიკაციას, არ გაჩერდებიან ვიდრე არ მიიღებენო თავისუფალ არჩევნებს, თუმცა მან ახსენა, რომ ამ პროცესს ჭირდება დასავლეთის მიხმარება. აი, რა შეგიძლია რომ გითხრა ამაზე, იმიტომ რომ თქვენ ხართ ის პოლიტიკოსი, რომელიც აქტიურ, ასე ვთქვათ, კავშირშია უცხოეთში ჩვენს მეგობრებთან, კარგად იცნობს ამ სრულ სურათს. რისი თქმა შეგიძლიათ არსებული ვითარებიდან გამომდინარე, რა იქნება ქმედითი ნაბიჯები და პირველ რიგში რა იქნება ქართული ოცნების უკან დახევის ფაქტორი, იმიტომ რომ ჩვენ ნახეთ დღეს კობახიძის შეფასება, რომელიც კოლექტიურ ნაცმოძრაობას აკისრებს პასუხისმგებლობას და დეზინფორმაციაში მხილების მიუხედავად ამბობს, რომ წნეხს იტალიამ ვერ გაუძლო ესპანეთმა და რუმინეთმა და არც რუობს თავად, ხო? და არ ინტერპრეტირებს, აი ამაზე რა სიტყვი? ანა, 2014 წლის ყირიმის ანექსიის შემდგომ ნატომ და ევროკავშირმა ერთობლივად დაიწყეს ბრძოლა რუსული ჰიბრიდული ომის ინსტრუმენტების წინააღმდეგ და საქართველოს იყო ამ ყველაფერში ერთებული და გუშინაც როდესაც მინისტერიალი იმართებოდა ევროკავშირის, იქაც ცალსახად შეთანხმება შედგა იმაზე, რომ რუსეთის ჰიბრიდული ომის ტაქტიკის გამოყენება იქნებოდა ეს რუმინეთის საპარლამენტო არჩევნები, იქნებოდა ეს მოლდოვა, თუ იქნებოდა ეს მათ შორის ევროპის ის ქვეყნები, რომელსაც რუსეთი უტევს საინფორმაციო იარაღი თუ სხვა კიბერ თავდასხმებით, სხვა შესაძლებლობებით, იქნება სანქციების საგანი და ამიტომ მე საკუთრებით ხაზს დავუსმენდი პრეზიდენტის გამოსვლის იმ ჭრილს, როდესაც ის საუბრობს რუსულ ოკუპაციაზე 1921 წლის მძიმე ისტორიას ახსენებდა ის ევროპარლამენტარებს და შემდგომ უკვე რუსეთის მუდმივ მცდელობაზე საქართველოს საკუთარი გავლენის ქვეშ დასაბრუნებლად და მათ შორის პროპაგანდის ხაზი ერთ-ერთი იარაღია, არა ერთადერთი და ის რომ ირაკლი კობახიძეს დეზინფორმაციაში პირდაპირ ამხელს სამი სახელმწიფო ეს იყო რუმინეთი, ეს იყო იტალია და ეს ესპანეთი და ის რომ პროპაგანდისტული ხაზები ივანიშვილის ავტორიტარული რეჟიმის, მათ შორის თავიანთი პროპაგანდისტული მედიის მეშვეობით პირდაპირ უპირისპირდება
დასავლეთს და დასავლურ ღირებულებებს, რაც გვაქვს ჩვენ საერთო, ეს არის ფიქრობ ყველაზე საგულისხმო და ნიშანდობლივი და ის, რომ სანქციების შესაძლებლობა სწორედ რუსეთის ჰიბრიდული ომის იარაღის გამოყენების გამო უკვე არსებობს ევროკავშირში, აი ეს ხაზი არის ალბათ გასაძლიერებელი. მე ამას გეუბნებით უკვე როგორც სპეციალისტი რუსეთის ჰიბრიდული საფრთხეების კუთხით, არ მხოლოდ პოლიტიკოსი და მათ შორის დიდი ბრიტანეთის თემთა პალატაში განხილვა იმედის პროპაგანდასთან დაკავშირებით, პრორუსულ პროპაგანდასთან დაკავშირებით, რომელიც იარაღად არის გამოყენებული მომიტინგეების წინააღმდეგ, არის ის ახალი რეალობა მათი მხრიდან წარმოჩენილი, რომელსაც სჭირდება შესაბამისი სანქციები. ამიტომ დიახ, იმიტომ რომ საქართველო არ დარჩეს რუსეთს, რასაც ჩვენ ხედავთ ივანიშვილის და კრემლის შეწყობილ მუშაობას და დღეს ივანიშვილი არის მეხუთე კოლონა, ჩვეულებრივი სულავერის კომიტეტი იყო ისტორიის თავის დროზე ისტორიაში ცნობილი, რომელიც რუსეთს საქართველოში დასაყრდენის სახით ყავდა და შემდგომ ეს არ გამოვიდა და ამიტომ გამოვიდა საფლოჯემში ოკუპაცია, რაც ისტორიის ნაწილია, ეხლა არ შედგეს და შესაბამისად ერთი არის ის, რომ აქ იყო სისტემურად გაყალბებული არჩევნები, მათ შორის ირაკლი ყობახიძის მხრიდან საქართველოს ევროპული გზის დაკეტვა, მაგრამ მეორე არის სინქრონული მუშაობა რუსეთთან, რომლის მიზანია არ მხოლოდ საქართველოს მთლიანად რეგიონი დააბრუნოს საკუთარი გავლენის ქვეშ და დაამყაროს ავტორიტარული მმართველობა, რაზეც დაუპირისპირდება მთლიანად დასავლეთ და დემოკრატიულ ღირებულებებს და ეს ბრძოლა ჩანს არა მხოლოდ უკრაინის წინააღმდეგ ფართომასშტაბიან ომში ან მაგრამ მათ შორის დასავლეთის ქვეყნებში. ამიტომ ამ მიმართულებით განვითარება არის მნიშვნელოვანი და დიახ სანქციები მათ შორის რუსეთის ჰიბრიდული ომის ბერკეტების გამოყენებით ივანიშვილის მიერ არის ის გზა, რაც ჩვენ შეგვიძლია რომ განვავითაროთ და მათ შორის საინფორმაციო ომის იარაღი, პროპაგანდა, დეზინფორმაცია, ანუ თქვენი პროგნოზი ამ ჭრილში, ხო, აი ამ ურთიერთობების გაუარესება, ნუ ხარ აღარ უნდა გაუარესდეს, როდესაც შეჩერებულ ევროინტეგრაციაზე ვსაუბრობთ, მაგრამ კიდევ უფრო უარესი არის პროგნოზი, იმიტომ რომ რაღაც უკვე აი რა რეჟიმში გადავიდა, ხო, ტყუილის თქმა, მხილება, პირდაპირ დეზინფორმაციის მითითება კონკრეტულ ინფორმაციაზე, რომელსაც ხელისუფლება ავრცელებს, ხო, სხვათა შორის დღეს არც წყაროები არ დაუსახელებია, ხო, ყობახიძეს, ვისაც დაეყრდნო, როდესაც თქვა, რომ ამა და ამ ქვეყნებმა სანქციებს მხარი არ დაუჭირეს. კიდევ უფრო სირთულე იქნება. ერთი პოზიტიური მომენტი მინდა შევნიშნო თქვენი ნებართვით, როდესაც ევროკომისიის ანგარიში გამოქვეყნდა ვრცელი და მათ შორის საქართველოზე ორგვერდიანი ჩანაწერია და ვისურვებდი რომ ცოტა მეტი ვისაუბროთ ამ ჩანაწერზე და არა ის რაც ჯერ კიდევ გამოვიდა რისი პროპაგანდისტული ეგზამენებიც იყო ივანიშვილის მოლაპარაკებით თავისგან, არის ის რომ საქართველოსთვის არის კარისხი ღია, არა ივანიშვილისთვის, არამედ საქართველოსთვის, იმიტომ რომ ქართველი ხალხი უწყვეტად 21 დღის მანძილზე იცავს საქართველოში ევროპულ ღირებულებებს და ჩვენს ევროპულ მომავალს. ამიტომ ის რომ მოხდენებულია ევროკომისიის ანგარიში, მათ შორის ქართული ოცნება, თუმცა ქართველი ხალხისთვის და დატოვებულია შესაძლებლობა ევროპისკენ სვლით, ეს არის იმ ხალხის დამსახურება, რომელიც 21 დღე აქ სიცოცხლის რისკის ფასად იცავს ჩვენს მონაპოვარს და ამიტომ შესაძლებლობები არსებობს და ხელახალი არჩევნები არის ამისი გზა, ისევე როგორც პატიმრების გათავისუფლება, რასაც უკვე არ მხოლოდ პოლიტიკოსები და სამხალხო საზოგადოება, არამედ მათ შორის კერძო ბიზნესიც უერთდება და ეს არის საბრძოლველი, რომელიც იქნება დასავლეთის მხარდაჭერის განხორციელებული. მადლობა თქვენ. კი ბატონო, დაგემშვიდობებით ევნა. 5 საათზე